ალექსანდროვის ბაღში მყოფი ეკა ამ რეჟიმში. მოვიკითხოთ, დღეს ყოფილა კოსნის საერთაშორისო დღე. და დაიგულეთ. დილაშვიდობის და მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ, ეგრეთ წოდებული ალექსანდროვის ბაღიდან, სადაც ჩვენ დიდი ამბავი ავტეხეთ, ესე იგი დილის 7 საათიდან. მე შეგახსენებ, რომ აქ ფოტომანი 2000-ის ფოტოგრაფები შევკრიფეთ, მონაწილეები, რომლებიც რეალურად ერთმანეთის კონკურენტები არიან, თუმცაღა ერთი შეხედვით საკმაოდ მეგობრული დამოკიდებულება აქვს. ეხლა რა ხდება, შეხედეთ აქ. კოცნის საერთაშორისო დღე, რომელიც დიდი ბრიტანეთიდან იღებს საერთაშორისო სათავეს და ხვალ აღინიშნება მთელ მსოფლიოში, ჩვენ შევეცადეთ, რომ დღევანდელი ჩვენი თემით ერთგვარად გამოხმაურებოდით, შევხმიანებოდით სწორედ აი ამ თარიღს და თქვენ ხედავთ, რომ ყველა, ანუ ყველა მონაწილე ფოტომანისა აქ თავის, ასე ვთქვათ, გადასაღებ ობიექტს იღებს. ამჯერად მე ცოტა უნდა შეგიშალოთ ხელი, იმიტომ რომ მინდა რომ გაგესაუბროთ კიდე. განშვიდობისა მოგესალმებით. რუსთაველი, ცუდროს მომედი, ხო ძალიან. რუსთაველის თეატრის მსახიობი არაჩვეულებრივი წვილი, ნინო თარხანმოურავი და თემიკო ჭიჭინაძე. მე ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ, რომ ჯერ ერთი მოხვედით დღეს ჩვენთან, გაიყვეთ ჩვენთვის ესე ადრე. და მითხარით, როგორ ხართ, დაცხა ზაფხული მოვიდა და თუ კი დაიხურა უკვე თქვა სეზონი, როდემდე ხართ თეატრში? როგორ ხართ? სეზონი დაიხურა, სპექტაკლები აღარ არის, მაგრამ თეატრში ვმუშაობ 20 ივლისამდე. ძალიან ცხელა და დღეს არაჩვეული ტელეფონი გვინდა გაგვითენდე. ძალიან დიდი ხანია მე დარწმუნებული ვარ, ბახში არ გამოსულ ხარ დილის 7. არა. არა და არც მეკოცნია ეს დილით. ძალიან კარგი, მე მინდა გისურვოთ, რომ ყოველი დილა ესე იწყებოდეს, რა თქმა უნდა. მადლობთ, მადლობთ. ძალიან დიდი მადლობა ამ ფოტოებს, რა თქმა უნდა, თქვენ უკვე შედეგს ნახავთ, იმიტომ რომ გამოგიგზავნით კიდეც და ჩვენს ეთერშიც უკვე ბოლო ჩართვაშიც, ანუ ამ ფოტოებს საუცხოა ჩვენი მაყურებელიც ნახავს. ასე რომ თქვენ შეგიძლიათ გააგრძელოთ, შეგიძლიათ გააგრძელოთ, რა თქმა უნდა. და მე ხე გადავინაცხებ უკვე იქითა ფლანგზე რა ხდება, არ ვიცი, ნახოთ როგორი გამოდის ჩვენი თბილისური კოცნა. ყოველს თავისი გადასაღები ობიექტი ყავს, აქ სხვათაშორის ფრანგი სტუმარიც კი არის ჩამოსული თბილისში, რომელიც აი ესე დღევანდელ ჩვენს ჩარტოში იღებს მონაწილეობას, სხვათაშორის ქართულ გოგონასთან ერთად. რა ხდება აქეთ, ზურიკო? აბა მოდი ნახოთ, წამომყევი, აბა. აქეთ ადამიანი საკუთარ თავს უღებს, ესე იგი ერთი აპარატი ხელში. ეგ არაცი ადამიანებს არაფერს. კი, კი, ესე იგი არ ვარ. უდროდროს მივიღარ ყველგან. და რა ხდება აქეთ? ხედავთ, რომ მოცეკვავეებს უღებენ ასევე და სად არის ამასობაში სოფო ხალაში, რომელიც თავის ბავშვთან ერთად არის მოსული. დილა მშვიდობისა, მოგესალმებით. ნახოთ, ეხა რა გამოდის აქეთ. სოფო. ქეთევანთან ერთად მოხვედი დილა უცენია და რა გამოდის? მითხარი, ეხა დედაშვილური რაღაც გამოდის. აბა ქეთევანაკოცოდები. აი ამ კადრს მე ნამდვილად ვერ გავშიოთ ხელიდან. მითხარით, ეხა როგორ ხართ, საზაფხულო გეგმები როგორია? სად მიდის ქეთევანი? ვალ მიდის მუხაწყაროში დასასვენებლად და შემდეგ ბათუმში. შემდეგ ბათუმში, რა თქმა უნდა, ესე იგი ბათუმს ხათქათას, მზიანს და ასე შემდეგ. და მიდიხართ, ანუ მთელი ოჯახი, რა თქმა უნდა. კი, რა თქმა უნდა და დავისვენებთ, იმედია კარგად. რა თქმა უნდა და იმედი მაქვს, რომ ეს ფოტოებიც მოგეწონება, რომელსაც უკვე ფოტომანის რაღაცეები ვნახე და ძალიან მომწონს. მაშინ გააგრძელეთ, მოდი თქვენ, რომელი უღებს? სახელი ნაგვარი? ნოდარ ჭყვილაშვილი. გასაგებია. ესე იგი მე კი მინდა შეგახსენოთ, რა ხდება, მე არ შეგიშლით ხელს, ესე იგი მე მინდა შეგახსენოთ ის, რომ ფოტომანი 2000-ის სწორედ ახლა მიმდინარეობს და პირველი ორი ტური უკვე გადალახული აქვს მონაწილეებს. მე შეგახსენოთ, რომ ყოველი ტურის შემდეგ მონაწილეთა სულ უფრო და უფრო მცირე რაოდენობა რჩება. აქ ახლა მიმდინარეობს ბლიც დავალების შესრულება, იზურიკო შენ ხედავ ალბათ და ჩვენი მაყურებელიც, რომ იქ მოცეკვავეებიც იღებენ მონაწილეობას, გამოწყობილები ქართულ, ასე თქვა, ფორმაში და ჩოხაში და ნამდვილ კოცნას თუ ნახავთ დღეს. აი ამ კაცს მე ნამდვილად არ გაუშვებდი ხელიდან. ხვალ სწორედ 6 ივლისს კოცნის საერთაშორისო დღე აღინიშნება და თან უნდა ქარჩხაძეს მინდა კითხო უშუალოდ, ანუ მონაწილეობას იღებენ თქვათ უშუალოდ მოყვარული ფოტოგრაფები თუ თქვათ პროფესიონალებიც და მოქმედი ანაზღაურებადი ეს კონკურსი არ არის სამოყვარულო კონკურსი. ამ კონკურსში მონაწილეობას იღებენ ძირითადად, შეგვიძლია ვთქვათ, რომ პროფესიონალები, იმიტომ რომ ანაზღაურებადი ფოტოგრაფები არიან, ისინი მოქმედი მუშაობენ ფოტოგრაფები. თუმცა ჩვენ არ უკრძალავთ მოყვარულებსაც, რომ მიიღონ მონაწილეობა ამ კონკურსში. ეს კონკურსი არის ძალიან მნიშვნელოვანი, საკმაოდ რთული კონკურსი, იმიტომ რომ როგორც ხედავთ, ესეც საკმაოდ ეს თვითარებაში მოუწიათ ახლა მათ ფოტოების გადაღება
და საინტერესო არის იმ თვალსაზრისით, რომ ეს არის შემეცნებითი პროცესი მათთვის, იმიტომ რომ ხშირად უწევთ ისეთ ჟანრთან შეხება, რომელთანაც მათ არ ქონია. ამ დავალების შესრულება ძალიან მოკლე პერიოდში, რა თქმა უნდა, და შემდეგ ამის წარდგენა დიდი ჟიურისთვის. ასე რომ ვინც გახდება ფოტომანი, ის იქნება ნამდვილი რჩეული და თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ის იქნება ნამდვილი პროფესიონალი ფოტომანი. და ნახავთ უკვე აუცილებლად შემდეგ ჩართვაში რა გამოგვივიდა, იმიტომ რომ ამ ფოტოებს აუცილებლად გამოგიგზავნით თქვენ, ვასიკო და აგვანცა, ასე რომ დაგველოდეთ და იყავით ჩვენთან ერთად. სპირისტული კოცნა, მე მგონი, დღეს ჩვენს ჩართვაში შედგა. ნამდვილად შედგა და ნამდვილად რომანტიკულად დაიწყო დილა ეგ ამ დღეს. ჯობია დილის ასეთ დაწყებას, თუ გვერდზე ქალცაყვარელი ადამიანი აუცილებლად აკოცებს და დღე ასე დაიწყო.